სახალხო მოძრაობამ საბურთალოს მაჟორიდან კანდიდატად დღეს მსახიობი ალეკო თეთრაშვილი დაასახელა. ნიკა ივანიშვილის განცხადებით, ალეკო თეთრაშვილი ვაჟებშაველას გამზირის პირველ კვარტალში დაიბადა და გაიზარდა. ამიტომ ზუსტად იცის რა უჭირს მის მეზობლებს, უბნელებს და ზოგადად საბურთალოელებს. ალეკო თეთრაშვილის წარდგენას დღეს სახალხო მოძრაობის და მისი საარჩევნო ბლოკის ლიდერები ესწრებოდნენ. სახალხო დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის თქმით, ის ზედმეტ მოლოდინს არავის შეუქმნის და მიმზიდველ დაპირებებს არავის მისცემს. ალეკო თეთრაშვილი ამბობს, რომ ის უბრალოდ ყველაფერს გააკეთებს საბურთალოელების პრობლემების მოგვარებისთვის. ის რომელიც მაცხოვრებელია, უკვე წლებია ყველა იმ პრობლემას, რომელიც ამობაზა თავიდან მალამდე გათავისებული აქვს, იცის. თავის სახლში ამხანაგობის თავმჯდომარეა, ასე რომ ყველა თავისი მეზობლის და თავისი გვერდში მცხოვრები ადამიანის პრობლემები იცის. ფიქრობ, რომ ალეკო არის შემართული ადამიანი, რომელიც ყველა იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს ამრაევის მოსახლეობას, თავიდან ბოლომდე მიიტანს საკრებულოში და არამარტო მიიტანს, არამედ იმოქმედებს სამრავლების დაასკვნისთვის. ფიქრობ, რომ ძალიან კარგი კანდიდატი შემარჩია და მისაღები ამუბნის მოსახლეობისთვის. ისათვისი ყველა ის პრობლემა, რაც დაუშვათ, რაც აწოლებს, რა პრობლემებიც აქვს ჩემს კვარტალს, ჩემს უბანს. ეს არის ცხელიწყლის პრობლემა, კომუნალური პრობლემები, რაღაც სოციალური პრობლემები და აი ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გადაუწყვიტოთ ეს ისეთი პრობლემა, რაც აი მაქსიმალურად ყოველ შემთხვევაში ხელმისაწვდომი იქნება. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ყურადღებას არ დავწერთ არცერთ მომართვას, არცერთ განცხადებას. ამისთვის ავართ მოწოდებული.